გვაქვს შემდეგი ამოცანა. ორი მარტივი რიცხვის ჯამი კვლავ მარტივი რიცხვია. ლუცია თუ კენტი ამ სამივე მარტივი რიცხვის ნამრავლიო. გავსვენოთ მარტივი რიცხვი რას ნიშნავს? მარტივი რიცხვი თუ მას მხოლოდ ორი გამყოფი აქვს, ერთი და საკუთარი თავი. ამ ამოცანაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დაგვავიწყდეს, ორი არის უმცირესი მარტივი და ამავდროულად ლუცი რიცხვი. ერთადერთი ლუცი მარტივი რიცხვი. ორი მონაწილეობს ამ პროცესში. 2 + 3 მაგალითად უდრის 5-ს, ან შეგიძლია სხვა მაგალითიც მოიფიქრო, ხო? 2 + 11 უდრის 13-ს და კიდევ სხვა. ოღონდ ორი აუცილებლად უნდა მონაწილეობდეს. თუ კი ორს არ გამოიყენებ, ორის გარეშე ორი მარტივი რიცხვის ჯამი არ გამოვა კვლავ მარტივი რიცხვის ტოლი, იმიტომ რომ თუ შენ აიღებ ორისაგან განსხვავებულ მარტივ რიცხვებს, ესე იგი კენტ რიცხვებს აიღებ და კენტ რიცხვების ჯამი ლუცი გამოვა, ანუ კვლავ მარტივი არ გამოვა. ამდენად ჩვენ გავარკვიეთ, რომ ორი მონაწილეობს ამ პროცესში, შესაბამისად სამი მარტივი რიცხვის ნამრავლი აუცილებლად ლუცი იქნება.